ხონში პოლიტია ხვიჩიოს კუჩაზე ასფალტბეტონის მეორე ფენის დაგება მიმდინარეობს. როგორც გამგეობაში აცხადებენ, ჯამში სოფელ კონტუათის ცენტრამდე 2320 გრძივი მეტრის გზა მოეწყობა. პროექტი რეგიონული განვითარების ფონდიდან დაფინანსდა და სამუშაოებს გამგეობის მიერ გამოცხადებულ ელექტრონულ ტენდერში გამარჯვებული ინდმეწარმე დავით სინჯინავა ახორციელებს. სამუშაოების მიმდინარეობას ადგილზე გამგეობის ზედამხედველობის სამსახური აწარმოებს. Ამდე ძალიან ცუდი გზა ვქონდა ისეთი, რომ ეს სიარულიც ჭირდა განსაკუთრებით წვიმიან ამინდებში და ზამთარში და რა ვიცი, ეხა ყველას უხარია და კმაყოფილები ვართ. მიმდინარეობს იპოლიტე ხვიჩიას სახელობის ქუჩის ასფალტა ბეტონის საფრით დაგების სამუშაოები. პირველი პირი, ესე იგი, მსხვილმარცვლოვანი ფენა დაგებული არის თავიდან ბოლომდე და მიმდინარეობს მსხვილმარცვლოვანი ფენის დაგება. აიხლა ვიმყოფებით დაახლოებით 800 მეტრის 800 მეტრი გვაქვს დაგებული და დღეს საღამოთი, ან ხვალ შუა დღეისათვის მთლიანად ამთავრებული იქნება ამ ქუჩის ბეტონის საფარით, იმის ასფალტის საფრით დაგება. შეფერხებები არანაირი არ გვაქვს, ყველაფერი მიმდინარეობს გრაფიკის მიხედვით და თავის დროზე ჩაბარებული იქნება ობიექტი.